მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო YouTube-ის მაყურებელო. მე მინდა გადავიღო რიგით მეორე ვიდეო, სადაც პირად გამოცდილებაზე დაყრდნობით მოგიყვებით ერთ პრობლემაზე და ამ პრობლემას როგორ უშველოთ მებოცრეობაში. თითქმის ყველა მებოცრეს ექნება ეს პრობლემა, ეს არის კურდღლის ცემინება. გაუთავებლად აცემინებს ბოცვერი და თუ აქვს ცხვით ან სისველე და თუ გაურთულდა სამწუხაროდ შეიძლება ბოცვერი დაიღუპოს. ანუ რათი უშველოთ, მე რითი უშველე და იყო თუ არა ეს ყველაფერი ეფექტური. ესეთი წამალი არსებობს ვეტაფთიაქში, ოქსატეტრაციკლინი 200 ლა. სითხეა ჩვეულებრივად და ვიყენებთ როგორ. Ну, манамде кетквит, ру ეს არის როგორც ციცით გერმანული ზენის მდედრი და ქონდა ესეთი პრობლემა. აცემინებდა გაუთავებლად. მე ვაბრალებ იმიტომ რომ ყველა ჩამოყვანაზე თბილისიდან ხარაგაულში მქონდა ეს პრობლემა. აკლიმატიზაციის პრობლემა ქონდა. ანუ იქით უფრო მშრალი ჰავა, აქეთ ჩვენთან ცოტა ნესტიანი და თითქმის ყველა ბოცვერი რომელიც ჩამოვიყვანე დიდი ჯიშის ყველას პრობლემა ქონდა. აი ამ პატარასაც ქონდა, დაძლად გადალახა, იმ მეორესაც ქონდა, ამ დიდსაც ქონდა, მხოლოდ მკურნალობა ორ ბოცვეზე დამჭირდა. ნუ კიდევ კალიფორნიულის ერთ-ერთ მამალზე დამჭირდა მკურნალობა, ამათმა გადალახეს. ესე იგი, დაუბრუნდები წამალს და მის ინსტრუქციას. ესე იგი, ოქსატეტრაციკლინი არის ესეთი წამალი 200 ლა. წოვნით ჩვენს ბოცვერს და რამდენი კილოც არის იმდენ ხაზს, 2 გრამიანი შპრიცის ხაზს. ანუ გაითვალისწინეთ, უნდა იყოს 2 გრამიანი შპრიცი. იმის დანაყოფები არის სხვა. ნუ თუ არიცით გეტყვით, თქვა 5 გრამიანი დანაყოფები სხვა და 20 გრამიანი დანაყოფები სხვა. ანუ 2 გრამიანი შპრიცის დანაყოფები მოკლედ უნდა ვიხმაროთ. ესე იგი, რამდენი კილოც არის? 4 კილოა 4 ხაზზე, 5 კილოა 5 ხაზზე, ნუ მარტივია. ვუკეთებთ კუნთში. ყოველ 48 საათში ვამეორებთ. 4 ჯერ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ეს არის ერთი კურსი. Ну, დავაკვირდებით მე რე თუ თქვათ ბოცვერს აღარ გაუმერულდა ცემინება, ბუნებრივია აღარ უკეთებთ. მე მაგალითად ერთი კურსი ეყო ჩემს ბოცვებს, ერთსაც და მეორესაც. მოკლედ ოქსატეტრაციკლინი 200 ლა აუცილებლად დაგეხმარებათ, იმიტომ რომ მე დაძოსაც მქონდა პრობლემა ამ ვთქვათ ამ უებარმა წამალმა, ამ ცემინებისთვის და ამ პრობლემისთვის გაამართლა მოკლედ. კარგით, მე ჩემი სათქმელი გითხარით, იმედია დაგეხმარეთ. მომავალ შეხვედრამდე.